სამოქალაქო ერთიანობის კიდევ ერთი უპრეცედენტო მაგალითი საზოგადოება დეპუტატ ვიქტორ ჯაფარიძესა და პოსტივის ჟურნალისტებთან დაპირისპირებული მოქალაქის მხარდასაჭერად კიდევ ერთხელ გაერთიანდა. ვიტალი გუგუჩიას, რომლის მაღაზიიდან ქართული ოცნების დეპუტატმა გამლელს ფორთოხალი ესროლა და რომელთანაც პოსტივის ჟურნალისტებს კონფლიქტი ჰქონდა, სასამართლომ 5000 ლარიანი გირაოთი და გემას გირაო შეუფარდა. როგორ მოიქცნენ სამოქალაქო აქტივისტები ამ გადაწყვეტილების შემდეგ და რა ბედიელის ბრალდებულს? ჩვენ ჟურნალისტი ნინი ჟიჟიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. პატამ საქართველოს მოქალაქეებს ჯამში 1 საათიც კი არ დასჭირვებიათ, რომ ვიტალი გუგუჩიასთვის სრულად შეეგროვებინათ გირაოს თანხა, რომელიც მას დღეს ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ დააკისრა. 3 საათზე დაიწყო მისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობა მოსამართლე ეკატერინე ბებიამ და ეს მსჯელობა ჯამში 30 წუთსაც კი არ გაგრძელებულა. წაყენებული ჰქონდა ორი მუხლით ბრალი ვიტალი გუგუჩიას. ეს იყო ერთი მუხლი გულისხმობდა ძალადობას, მე ორი კი ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლას და მოსამართლემ მას 5000 ლარიანი გირაო შეუფარდა. ამის შემდეგ, რაც სხდომა დასრულდა, მედიასთან კომენტარისას გუგუჩიამ განმარტა, რომ ის აპირებდა, რომ გადაეხადა ეს გირაო მიუხედავად იმისა, რომ ბრალდებას არ აღიარებდა, რადგან სურდა, რომ წინა საარჩევნო პროცესებში აქტიურად ყოფილიყო ჩართული და მასაც მიეღო მონაწილეობა ქვეყნის მომავლის გადარჩენის პროცესში. ამის შემდეგ პარტია გირჩი მეტი თავისუფლების დამფუძნებელმა ზურა გირჩი ჯაფარიძემ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა პოსტი და მიმართა თანამოაზრეებს, რომ გაერთიანებული იყვნენ კიდევ ერთხელ და შეეგროვებინათ გირაოს თანხა ვიტალი გუგუჩიასთვის, რადგან ის არის მრავალშვილიანი მამა და მას აუცილებლად დასჭირდებოდა ფინანსური დახმარება და როგორც გითხარით, 1 საათიც არ იყო გასული, რაც ვიტალი გუგუჩიამ უკვე საკუთარ Facebook პროფილზე გამოაქვეყნა პოსტი იმის შესახებ, რომ მისი გირაოსთვის საჭირო თანხა იყო სრულად შეგროვებული. აქციებში მყოფი ადამიანები ძალიან სოლიდარული არიან ერთმანეთის მიმართ და ვინც ამ პროცესში იყო ჩართული. მათ შორის ვიტალი სამემართებაში, რომელმაც გამოიჩინა კომპეტენცია, გამოიჩინა ხასიათი, გამოიჩინა ემოცია და ერთ მოღალატეს არ მიცა უფლება სხვა ადამიანის ხასიათ დაჩაგვრაზე, მე რაღაცა კომენტირებისას, რომ პასუხი არ გაეცა და გასცა პასუხი ვიტალიმ და ამისათვის სისტემისგან მიიღო დასჯა. ვიტალი საუბრობდა ჩვენი სახელით, საზოგადოების სახელით იმ დროს, ის იყო ჩართული ამ პროცესებში და ამ პროცესებში ჩართული საზოგადოება დღეს ვიტალის სახელით გასცემს სისტემას პასუხს და ბოლომდე მივყვებით ამ ამბავს. გირაოს გადახდას ვაპირებ იმის გამო, რომ ვაპირებ ამ ქვეყანაში ბოლო წამამდე დავდგე და ფიზიკურად კონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ვიბრძოლო, რომ ეს რუსები გავყაროთ ამ ქვეყნიდან და მე რო ეხა 15 დღეში გირაოს თანხარ გადავიხადო და პატიმრობაში დავჩე, მე ვიქნები პატიმრობაში და ჩემი ერთი პატარა წვლილი მოაკლდება საქმეს. ფაქტია, ეს არის ჩვეულებრივი რუსული ცნობილი მეთოდი, ეს არის დაშირების მეთოდი, პლუს ამას მე თუ არ შევშინდები, თუ კი მოინდომები, მათ შეუძლია დაახლოებით გონიზება შემიცვალონ ჩვეულებრივად და პატიმრობაში დამტოვონ. მაგრამ მე ყველაფრითვის ზად ვარ, მე ვარ ზად იმისთვის, რომ ჩემ შვილებს აუცილებლად 27 ოქტომბერს უთხრა, რომ ამ ქვეყანას მომავალი აქვს. ვიტალი გუგუჩიას მხარდასაჭერად სამოქალაქო საზოგადოება პირველად მაისში გაერთიანდა, მაშინ როდესაც გავრცელდა ვიდეო, თუ როგორ ესაუბრებოდა ის რუსული კანონის მხარდამჭერ დეპუტატ ვიქტორ ჯაფარიძეს, რომელმაც როგორც აღმოჩნდა ვიტალი გუგუჩიას კუთვნილი მარკეტიდან ესროლა საქართველოს მოქალაქეს ფორთოხლები, რომელმაც მან რუსული კანონის მიღების შემდეგ მას ქუჩაში მიაძახა მონა და მეორე დღეს კი ის დაბრუნდა მარკეტში, რომ ბოდიში მოეხადა გამყიდველისთვის და აენაზღაურებინა მატერიალური ზარალი და მაშინ არგუმენტირებულად გაუწია გასცა პასუხი ვიტალი გუგუჩიამ და აუხსნა, რომ არ სჭირდებოდა მისგან მატერიალური ზარალის ანაზღაურება, რადგან ზარალი, რომელიც მისი გადაწყვეტილებით მიადგა საქართველოს, ბევრად უფრო მძიმე და დიდი იყო. ამის შემდეგ ყველამ ნახა, რომ ვიქტორ სანიკიძემ, რომელსაც არგუმენტები უბრალოდ არ გააჩნდა, დატოვა ტერიტორია, რის შემდეგაც უკვე ზუგდიდში გუგუჩიების საცხოვრებელ სახლთან ჩავიდა. ნათია ბერიძე, პოსტივის ჟურნალისტი, როგორც ვიტალი გუგუჩი ამბობს, ერთადერთი მიზნით, რომ მოეწყო პროვოკაცია და საქმეც ამაზე აღიძრა. სწორედ ამ ინციდენტის გამო დააჯარიმეს დღეს ვიტალი გუგუჩია 5000 ლარით. ამ საქმის განხილვა ისევ გრძელდება.